თავისუფალი ადამიანის მანიფესტი. მე თავისუფალი არსი ვარ განსხეულებულ ადამიანში, დანიშნული უმაღლესი მეს მიერ. მე და თქვით სახელი. თავისუფალი ვარ სამყაროს კანონით, თავისუფალი ნებით და დაბადების ნებით, გაცნობიერების ხარისხის მიუხედავად აქ და ახლა ვაცხადებ. ყველა ვიბრაციულ დონეზე მე ვიღებ პასუხისმგებლობას და თვითონ ვაკონტროლებ ყველა ენერგიას და რესურსს, ყველა გამოვლენილ და არაგამოვლენილ არსებობის სივრცეებში. ჩემით გაცნობიერებული თუ ჯერ ვერ გაცნობიერებული და არ ვტოვებ მათ უყურადღებოდ. მე უარს ვამბობ ტანჯვის პროგრამებზე, მსხვერპლის პროგრამებზე, უგონობაზე და გაყოფაზე. მე ვირჩევ ვიყო თავისუფალი ადამიანი. ვიცხოვრო სიყვარულში და ჰარმონიაში საკუთარ თავთან. ჩემს უმაღლეს მესთან და სამყაროსთან. ასევე დაუბრკოლებლად გამოვავლენ ჩემს ღვთაებრივ დანიშნულებას, ჩადებულს ჩემში, ჩემი შემქმნელის მიერ. გთხოვთ, გახსენით ჩემი სულის მეხსიერება, ჩემი ფსიქიკის მზადყოფნის შესაბამისად. თუ ჩემი უმაღლესი მე იმყოფება იზოლაციაში, მე გთხოვთ დახმარებას მის განთავისუფლებაში. ვამბობ, ჩემი დადებული ხელშეკრულებები, მხოლოდ განსხეულების ხელშეკრულების გარდა, დადებული სიცრუის ზემოქმედების ქვეშ და ტკბილი ინფორმაციით, ვაუქმებ მათ ჩემი თავისუფალი ნების უფლებით. მე ვაუქმებ ყველა ვალს და ვალდებულებას ამ ხელშეკრულებაში. მე, როგორც თავისუფალი არსი და თავისუფალი ადამიანი, ვითხოვ მომხსნათ ყველა ჩიპი, კავშირები, ბლოკები, ყველა კონტრაქტი, დადებული უგონო მდგომარეობაში, გარდა განსხეულების კონტრაქტისა. თუ იყო წარმოებული ჩანაცვლება ან იყო მოპარული ჩემი ენერგიები ან რესურსები, მე ვითხოვ ფილტრიდან დამიბრუნდეს ჩემი და წავიდეს სხვისი, აქ და ახლა. მე გთხოვთ, გამანთავისუფლოთ ჩემი განვითარების შემშლელი ყველა დესტრუქციული პროგრამებისგან. ჩემი პირადი ველის დაცვის უფლებით, მე ვაცხადებ ყველა ვიბრაციულ დონეზე, რომ ჩემი ენერგოველი, ჩემი ვერტიკალი, სული, პიროვნება, სხეული სრულად დაცული იყოს ყველა ზემოქმედებისგან და შემოჭრისგან, მათ შორის დისტანციურისგან. თავისუფალი ნების დაცვის კანონით, ხელშეუხებლობით, მთლიანობით სულის, სამშვენიელის და სხეულის, მთელს ვერტიკალზე, ნებისმიერი ზემოქმედება, განზრახვის დონეზეც ავტომატურად უბრუნდება თავდამსხმელს. ყველა სისტემა, პირდაპირი თუ ირიბად დაკავშირებული თავდამსხმელთან, დესტრუქციული პროგრამების წყაროდან, იქნება დაშლილი ინფორმაციის სიღრმემდე. პასუხისმგებლობა თავდასხმის შედეგზე სრულიად გადადის თავდამსხმელზე. ამ მომენტიდან მე ვიმყოფები დაცვის ქვეშ ჩემი ვერტიკალის. მე თავისუფლად ვატარებ ჭეშმარიტ ენერგიებს ჩემი სულისას. ადამიანურ სივრცეში იმ მოცულობით, რომელსაც ჩავთვლი საჭიროდ ყოველ მომენტში ჩემი განვითარების. დაე, ჩემი თავისუფლება დაიწყება ჩემი უნარით მართო საკუთარი რესურსები. დაე იყოს ასე. Start to send.